Როგორც ჩვევია ხოლმე, ახლაც ისე ვისე მოხიბლა ჟიურის წევრები და მთელი საქართველო და შეიძლება ითქვას მსოფლიო წალაპარაკა. დიახ, ნუცა ბუზალაძე კიდევ ერთ მუსიკალურ პროექტში იბრძოლებს და შეეცდება. საქართველოს სახელით საზღურებს მიღმა წარმატებულად დიასპარეზოს. წარმატება ბავშვობიდან ისედაც თან სდევს, თუმცა მისი დაუღალავი შრომით 23 წლის ასაკში წარმოუდგენლად ბევრი რამ მოახერხა. ამჯერად ინტერვიუს მთავარი თემა მისი კარიერული სიახლეა, რომელიც ახალ მუსიკალურ პროექტს უკავშირდება. Ზოგადად მსოფლიოში არის ახალი პროექტი, BBC-მ ახლა ხანს გამოუშვა. საქართველოშიც ალბათ იქნება, უკვე, იმიტომ რომ ყველა ქვეყანაშია. ამ პროექტს ქვია All Together Now ინგლისურად და რუსეთში ქვია Nunca Все Вместе. Ну, ჩემ რუსული ძალიან ცუდია. Ანუ ზოგადად პრონანსი არ მაქვს ესეთი ცუდი, უბრალოდ სიტყვების მარაგი არ მაქვს და გრამატიკა არ იცი კარგად, თორე ლაპარაკი შემიძლია. ეხა ნახევარი ეს იურმალის ხალხი ამ პროექტზე მუშაობდა და ყველა გაგიჟდა რომ რანაირად ისწავლეო ეს სტრაფათო, თუმცა იმაში უფრო კომპლექსი მქონდა და ეხა იმდენად აღარ მაქვს და ეხა უფრო რაღაცნაირად ვლაპარაკობ. თუმცა ძალიან მიჭირდა მაინც, მაგრამ იმაგას არ აღმშობ, მთავარი კონტექსტი არის როგორ იმყარებ და როგორ გამოხვალ და როგორ დაამახსოვრებ ხალხს თავს. Ნუცამ ბევრი იშრომა, ვიზუალურად ისეთი გამხდარიყო, როგორიც მას სურდა. Რაც სცენაზე მას უფრო მეტ კომფორტს ძენს. შეიცვალა ჩაცმის სტილიც. Ამბობს, რომ ბოლო პერიოდში მისმა ვიზიტებმა არაერთ ქვეყანაში შეხედულებები შეუცვალა. ასაკის მატებამ კი მის ცხოვრებაში ბევრი ადამიანი გააქრო. ხალხს რო უყურებ, აი თამაშობენ და ძირითადად აი ყველა თამაშობს, აი ამ სიტუაციებმა დამღალა. ძირითადად აი მაგეტო აღარც გავდივარ ხოლმე ისეთ ადგილებში, სადაც ვიცი რომ ესეთი სიტუაცია იქნება, ანუ უბრალოდ აი რაღაცა აღარ მსიამოვნებს უკვე და აღარ მიწვის. ანუ ბევრ რაღაცებს უკვე ცნობ, პატარა რო ხარ, უფრო მიამიტი ხარ და უფრო ადვილად ენდობი, უფრო ადვილად გჯერა და ეხა ეგრე აღარ ვარ, იმიტომ რომ ვისიც მჯეროდა და ვისთანაც ესე ვიყავი, ყველამ ბოლოს ძალიან ცუდი რაღაცები გააკეთა. თუმცა ანუ ძალიან აი კონკურსებიდანაც ჩანს ალბათ ამდენ პროექტებში რომ მიიღე ბავშვებიდან მონაწილეობა და ამდენ ფესტივალებში და ამდენ ადგილებში რომ ვიყავი, რომ ანუ მართლა რკინის ნერვები. Пират ცხოვრებაზე არასდროს არაფერს ამბობს. Მის კარიერაში იმდენად ბევრი სიახლეა, რომ სურს მხოლოდ ამ თემების ირგვლივ ისაუბროს. ბევრი უსამართლობები ხო ხდება ხოლმე და რაღაცა ანუ არ მაძლევს ჩემი თავი იმის საშუალებას, რომ აი უსამართლობას რომ ხედავ გავჩერდე. ანუ მაინც აი ბოლომდე მინდა მივიდე, სანამ ის არ ვიქნები რაც დასახოვნი მაქვს მიზნად, რომ ვიყო და აი მაგიტო ისიც არ მაშინებს, თქვათ აი კი კლიპი და სიმღერები მაქვს და კიდევ ვაპირებ კლიპი გადავიღო, კიდევ ვაპირებო სიმღერები ჩავწერო და ანუ ამ ხრივ არ გაჩერდები, მაგრამ აი როცა იქნება ესეთი საინტერესო პროექტები, რაც დამაინტერესებს და ჩავთვლი საჭიროდ, რომ ჩემი კარიერისთვისაც კარგი იქნება და არა მარტო კარიერისთვის, ასევე აი ქვეყნისთვისაც, ხო მე ნებისმიერ ქვეყანაშიც წავიდე, ისე მოვიქცევი და ისე გავაკეთე ყველაფერს, რომ ჩემი ქვეყნის სახელი ყოველთვის კარგად იქნება და კარგად წარმოვაჩენ ყოველთვის, იმიტომ რომ სადაც მივდივარ, ყველა მიცის, რომ საქართველოდან ვარ და ქართველი ვარ და ყველგან სადაც არ წავიდე. ესეც მიხარია, რომ მაქვს იმის საშუალება და მაქვს იმის ნიჭირო ჩემი ქვეყანაც ნებისმიერ ქვეყანაში წარმოვადგენო. კოლეგებისგან ხშირად გრძნობს შურის თვალით ყურებასაც, თუმცა როგორც ის გვეუბნება, მათ ყოველთვის ღიმილით პასუხობს. პატარა გოგოსაი, პატარა გოგომა, პატარა გოგომა და დავიღალე ამ პატარა გოგომა, პატარა გოგომა, იმიტომ რომ მე 16 წლიდან მე ვარ დამოუკიდებელი და როცა ხარ დამოუკიდებელი, უკვე მე სხვანაირი გოგო ხარ, აღარ ხარ პატარა გოგო. შეიძლება მე ხმამა ბავშვური თუ ჩაცმულობა თუ რაღაცა, მაგრამ როგორც აზროვნები, სულ არ ვარ ესა პატარა გოგო და ამიტომ ესა რა ქვია, მიგვიწვნია კი, როგორ არ მიგვიწვნია. თუმცა ანუ ჩემი კიდე მთავარი რაღაც პლუსი რაც არის, რომ არასდროს რო გძნობ ან რაღაცა ისეთ შვილის მომენტებს, რაღაც არასდროს მეც იგივე სახით არ პასუხობ, ყოველთვის ყველას უცინი. სულ ცოტა ხანია, რაც მისთვის საოცნებო სახლში საცხოვრებლად დედასთან ერთად გადავიდა, თუმცა სურს მარტოობაც გამოსცადოს და საზღვარგარეთ ცხოვრებაზეც უფიქრია. ამბობს, რომ სპონტანური ადამიანია, ასე რომ მისგან სიახლეების გაგება ყოველდღეა შესაძლებელი.